მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია. ეს არის გადაცემა ექიმი გულჩევს. მე თამარ ბადმაქაძე ვარ. ალბათ ნელა თუ მოიძებნება ადამიანი, რომელსაც სტომატოლოგის კაბინეტის ხსენებაზე შიში არ იპყრობს. საიდან იღებს ეს შიში სათავეს და როგორ ვძლიოთ მას? როგორ ვიზრუნოთ იმაზე, რომ ბავშვები თავიდანვე შეეჩვიონ სტომატოლოგთან ურთიერთობას და არ ეშინოდეთ მისი? ერთი სიტყვით, დღეს დენტოფობიაზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენი სტუმარი კი ექიმი რეზიდენტი თეო ტეფნაძეა. თეო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხარ. ძალიან გთხოვ, მოდი ჯერ ტერმინი გავიმარტე, რას ნიშნავს დენტოფობია. მოგესალმებით თამარ, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა გიხდი განცემაში მოწვევისთვის. პირველ რიგში დენტოფობია, ეს არის სტომატოლოგიის შიში და სტომატოლოგიური მანიპულაციების მიმართ შიში, რომელიც საკმაოდ არის გავრცელებული დღეს მოსახლეობაში. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ მოსახლეობის თითქმის 15%-ია გავრცელებული, რაც საკმაოდ გასაკვირია განურჩევლად სქესისა. პირველ რიგში უმეტესწილად ამ შიშს საფუძვლად უდევს წარსულში გადატანილი სტომატოლოგთან უსიამოვნო ვიზიტი. ასევე პაციენტი საშინაო ტკივილს განიცდიდა უფრო ადრეულ მედიცინაში, როცა არ იყო განვითარებული სხვადასხვა ტექნიკები. სხეულის სხვა ორგანოებში წარმოქმნილი შიშისგან და ტკივილისგან სტომატოლოგიის შიში და სტომატოლოგიური მანიპულაციების შიში განსხვავდება იმით, რომ ზოგადად ტკბილის ტკივილი არის უფრო მწვავე და უფრო აუტანელი. ამიტომ სტომატოლოგიური ჩარევისადმი შიში უფრო გამოხატულია და ძლიერი ნებისმიერი სხვა ჩარევისადმი შიშისგან. თეო, რატომ ეშინიათ ადამიანებს სტომატოლოგების? სტომატოლოგიური შიში, როგორც ფსიქოლოგიური კატეგორია, ეს აღიბეჭდება მეხსიერებაში, ქვეცნობიერში, ტვინის რეაქციების უმდაბლეს დონეზე და შემდეგ იწვევს ნელ-ნელა უფრო განვითარებას, ჩვენს მეხსიერებაში ჩარჩენას და უკვე გამოხატვას. არსებობს სხვადასხვა მიზეზები შიშის წარმოქმნისა. პირველ რიგში ეს არის სტომატოლოგის შიში, ანუ როდესაც თვითონ პაციენტი რაღაც დონეზე თითქოს არ ენდობა სტომატოლოგს, რომ რაღაცას ისე ვერ გააკეთებს. Ну, ეს არ არის სტომატოლოგზე დამოკიდებული, ეს არის უშუალოდ ადამიანის ფსიქიკაზე უკვე დამოკიდებული. მეორე შიშის გამომწვევი ფაქტორი შეიძლება იყოს უშუალოდ თეთრი ხალათის დანახვა, ან სუნი სტომატოლოგიური მედიკამენტების მიმართ. ასევე საკუთარ თავზე კონტროლის დაკარგვის ეშინიათ ეს პაციენტებს, რომ შეიძლება გახდნენ ანუ უმწეო, ვერაფერს ვერ გააკეთებენ. ასევე მოსალოდნელი ინექციის შიში გააჩნიათ მათ და ბორმანქანის გამოყენებაზე, უშუალოდ მის ხმაზეც კი არის დამოკიდებული. ამ პრევენციის მიზნით მინდა აღნიშნო, რომ უკეთესი იქნება, თუ სტომატოლოგს არ ვეწვევით დროზე ადრე, ანუ დაჯავშნილ ვიზიტთან უფრო ადრე, რადგან უფრო არ გაგვიმზაფხდეს ეს შიში, უფრო არ აღვიქვათ ტრაგიზმად და როცა უკვე დროზე ადრე მივდივართ სტომატოლოგთან, ასევე სხვა პაციენტების შემკვრა, შეიძლება რაღაცა ამან უფრო გაგვიმზაფროს მის ამ შიში. თეო, აი ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესეთი რამ, რომ ოდესაც ადამიანს მსუბუქი პრობლემა აქვს პირის ხრუში, აი ამ შიშის გამო არ მიდის დროულად სტომატოლოგთან და შეიძლება უკვე როცა მივიდეს ძალიან სერიოზული პრობლემის წინაშე დადგეს. როგორ ფიქრობ, რა არის ამ დამოკიდებულებების მიზეზი? ნამდვილად, სწორედ ფობიის მატარებელი ადამიანები სტომატოლოგთან ვიზიტს გაურბიან იქამდე, სანამ ეს ტკივილი უკვე გაუსაძლესი არ გახდება და სანამ არ არიან უკვე ვალდებულები მიაკითხონ სტომატოლოგს. და რეალურად ტკივილამდე ნებისმიერ, თუნდაც პრევენციის მიზნით სტომატოლოგთან ვიზიტი არის უფრო ხანმოკლე დროით, არის უფრო ნაკლებად მტკივნეული და ანუ ნაკლებ მანიპულაციებს საჭიროებს, რაც თავის მხრივ ანუ გართულებულ კბილს შეიძლება უკვე ერთი ვიზიტი აღარ იყოს და რამოდენიმე ვიზიტი მოგვიწიოს სტომატოლოგთან, რასაც დროც მოითხოვს, ასევე შეიძლება ტკივილიც და უშუალოდ ინექციაც. ანუ ყველაფერზე უკვე ეს დამოკიდებული, ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ სტომატოლოგთან მივიდეთ დროზე ადრე, შევამჩნევთ თუ არა უშუალოდ რაიმე უსიამოვნო შეგრძნებას კბილის არეში, ან ვიზუალს, ან უშუალოდ შეგრძნებას.
თეო, ბავშვებზეც მინდა რომ ვკითხო, ძირითადად ეს ფობიები რაც გვაქვს ადამიანებს ბავშვობიდან იღებს ხოლმე სათავეს. ძალიან თხოვ გითხარი რა როლი აქვს მშობელს ჩამოუყალიბოს შვილს სტომატოლოგთან ურთიერთობის კულტურა. დიახ. სწორედ აღნიშნე, მშობელს ძალიან დიდი როლი აქვს, თუ ეშინია მშობელს, უკვე ეშინია ბავშვსაც. ეს პრობლემა ძირითადად დიახ, მოდის ბავშვობის ასაკიდან, ამ პერიოდში განცდილი მტკივნეული შეგრძნებებიდან, ასე ვთქვათ, ცუდი წარსულისგან, მისი დათრგუნვა უკვე მოზრდილ ასაკში არის ძალიან რთული და ზოგჯერ შეუძლებელიც კი. პირველ რიგში ბავშვი უნდა მივიყვანოთ სტომატოლოგთან იქამდე, სანამ უშუალო პრობლემას დავაწყდებით პირის ხრუში. პირველი ვიზიტი უნდა იყოს გაცნობითი ხასიათის, თუნდაც ექიმის გაცნობითი ხასიათის, ასევე რაიმე ხელსაწყოს, ბორმანქანას ან ფაილს ან ნებისმიერი სტომატოლოგიური საშუალების ხელსაწყოს გაცნობით. ასევე უნდა შემოვიფარგლებოდეთ საუბრით, უნდა ექიმმა უნდა აუხსნას პირისხროს ჰიგიენა ბავშვთან, ანუ ეს უნდა იყოს ძალიან ესეთი ზერელე გაცნობითი და შეგუებითი ხასიათის. პირველ რიგში მშობლები ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ ხოლმე, როცა ბავშვს ეუბნებიან სტომატოლოგი თან ვიზიტის წინ, რომ არ შეგეშინდეს, ეს არ არის საშიში. ანუ ამით ჩვენ ვამზადებთ ბავშვს თითქოს რაღაცას უნდა ეშინოდეს, გაურკვეველი ტკივილის უნდა ეშინოდეს. აი ჩვენ როცა ბავშვი მიყვავს, თუნდაც მაღაზიაში ხო არ ვეუბნებით, რომ რაღაც არის საშიში. ანუ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა. ესე უნდა ჩავუბნერგოთ მშობლებმა ბავშვს, რომ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ეს არის უბრალოდ ვიზიტი, უბრალოდ ექიმმა უნდა აგვიხსნას რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ გქონდეს ჯანსაღი კბილები, ჯანსაღი ღიმილი და ნაკლებად გადავაწყდეთ შემდეგ უკვე პრობლემებს. თეო, ზოგადად ძალიან წინ წავიდა მედიცინა და იძლევა თუ არა თანამედროვე მედიცინა შიშის საფუძველს? ან თუ არსებობენ ისეთი ადამიანები, ვისაც ანესთეზია არ მოქმედებს? დიახ, თანამედროვე მედიცინა ნამდვილად ნაკლებად იძლევა უკვე შიშის საფუძველს. განვითარდა უშუალო სტომატოლოგიის და პაციენტ შორის ურთიერთობები, შემუშავდა ახალი სტანდარტები, ასევე ახალი ტექნოლოგიები და უკვე ნაკლებად შეგვიძლია აღვიქვათ ის ტკივილი, ის მოსალოდნელი შიში, რაც წლების წინ მედიცინაში იყო. კბილის ტკივილი ნამდვილად გაუსაძლისია და ანუ ვერ აკეთებდნენ მის დათრგუნვას, კბილის ტკივილის დათრგუნვას სტომატოლოგები უშუალოდ მანიპულაციების ჩატარების დროს. დღეს უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერი მანიპულაცია შეიძლება იყოს უმტკივნეულო. ნუ არსებობს ეგეთი შემთხვევები, როცა ანესთეზია შეიძლება ვერ დადგეს. პირველ რიგში შეიძლება სწორედ ეს იყოს სტრესის გამომწვევი, როცა ანესთეზია უბრალოდ ვერ დგება და ამ დროს ექიმის ტაქტიკა უნდა იყოს შემდგომი, რომ დაიბარეს პაციენტი შემდეგ ვიზიტზე, სავარაუდოდ აუხსნას манипуляция, ასევე პაციენტ შეუძლია მოითხოვოს თითოეული манипуляციის ჩატარების წინ, რა შეიძლება ელოდეს, ანუ შეიძლება იყოს უსიამოვნო შეგრძნება, შეიძლება იყოს ტკივილი, დღეს უკვე ინექციაც შეიძლება არა, ხდება უმტკივნეულო სპეციალური ჟელეს საშუალებით, ლოკალურად ხდება აპლიკაცია იმ უბნის გაუტკივარება, სადაც უშუალოდ ინექცია კეთდება. ანუ მინიმუმამდე არის ნამდვილად დაყვანილი ძლიერი ტკივილი, ძლიერი, ანუ შეიძლება უბრალოდ უსიამოვნო შეგრძნებებით დასრულდეს ეს სტომატოლოგიური მანიპულაციები, ნუ და ანუ იმ ხმებით, რაც შეიძლება ბორმაქანამ გამოიწვიოს და ასე შემდეგ. თეო, ბოლო კითხვას მივადგეთ. ზოგადად, რამდენ ხანში უნდა მივაკითხოთ? რამდენ ხანში ერთხელ უნდა მივაკითხოთ სტომატოლოგს, რომ ჯანსაღი და ჯანმრთელი და ლამაზი ღიმილი შევინარჩუნოთ? დიახ, სტომატოლოგს ანუ რეკომენდაცია არის ესეთი, რომ ცერთად 6 თვეში ერთხელ უნდა მივაკითხოთ. პირისხროს ჰიგიენური წმენდა უნდა ჩატარდეს 6 თვეში ერთხელ, როდესაც პირისხროს ჰიგიენა არის მოწესრიგებული, რბილი და მაგარი ნადებისგან როც არის პირისხრო განთავისუფლებული, უკვე ნაკლებად შეიძლება იყოს გამომწვევი კარიესის, ანუ არ უნდა მოხდეს პირისხროში ნარჩენების დიდი ხნით დაყოვნება. როდესაც, ანუ არსებობენ ადამიანები, როცა 6 თვე არა, უფრო ნაკლებ დროში
მიჭირდებათ მას პირის ხორცის ჰიგიენა, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა დაავადებებით გამოწვეული, თამბაქოს წევით, არეჯანსაღი საკვების მიღებით და სხვადასხვა რიგი პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს ამ არეჯანსაღმა ცხოვრების წესმა ზოგადად და ასევე სხვადასხვა დაავადებებმა. ამიტომ საშუალოდ ნორმალური ადამიანი, რომელიც იკვებება ჯანსაღ ცხოვრების საღი ცხოვრების წესით, არ აქვს დაავადებები, უმჯობესი იქნება თუ 6 თვეში ერთხელ აუცილებლად მიაკითხოს სტომატოლოგს და ჩაიტაროს პირისხროს ჰიგიენურ წმენდას. რაც უკვე თავიდან აგვარიდებს შემდეგ ქართულ. ძალიან დიდი მადლობა თეო, ძალიან საინტერესო იყო შენი საუბარი და კარგი რეკომენდაციებიც მივიღეთ. ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობთ დენტოფობიაზე, ჩვენი სტუმარი იყო ექიმი რეზიდენტი თეო ტეფნაძე. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემის ნახვამდის.